გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვისაუბრო თვითშეფასებაზე, იმიტომ რომ უამრავი უამრავი ადამიანი იწერება რომ უნდა თვითშეფასება აიმაღლოს. Რა არის თვითშეფასება? Ანუ თვითონ სიტყვიდან ხვდებით რაც არის ხომ, ის თუ როგორ აფასებს ადამიანი თავის თავს. Და სინამდვილეში როგორც წესი ხვდებით ხოლმე ან დაბალ თვითშეფასებას, ანუ ადამიანი რაღაცნაირად აუფასურებს თავის თავს, თავის ცოდნას, თავის ფასეულობას, თავის შესაძლებლობებს და ადაბლებს, ან არის პირიქით, რომ აქვს ადამიანს გაბერილი ეგო და თავისი თავი კიტრიგონიაო, როგორც იტყვიან. Საიდან მოვიდა ეხლა ეს კიტრი? Მაგრამ სინამდვილეში დიდს არაფერს არ წარმოადგენს და იშვიათად თუ შევხვდებით ადეკვატური, ობიექტური თვითშეფასების მქონე ადამიანებს. Ну, კარგი, ახლა ადეკვატური თუ გაქვთ, რა თქმა უნდა, და კმაყოფილი ხართ ამით, მადლობა ღმერთს, შვენიერია, თქვენ არ გეხებათ ეს ვიდეო. ვისაც გაბერილი თვითშეფასება აქვს, ის სიტყვა და ახლა უკვე რომ ღმერთო ჩემო, ეს ქალ ამან რა უნდა მასწავლოს და მასაც თავისი გზით გაუმარჯოს. Მე მინდა მოგმართოთ მათ, ვისაც გსურთ თქვენი თვითშეფასების ამაღლება. Ისე მოდი პლუსი დაწერეთ, თუ ფიქრობთ რომ თვითშეფასების ამაღლება არ გაწყენდათ, ხო? ა თვითშეფასება ადამიანი აფასებს თავის თავს. ა და როგორ შევაფასოთ ჩვენი თავი ადეკვატურად და ის წითელი კაკა და კიტრი და ასე შემდეგ რო არ გვეგონოს, ხო, ჩვენი თავი. Და ამავე დროს პოზიტიურად. Როგორ გავზარდოთ ეს თვითშეფასება და ჩემი აზრით, ჩემი გადმოსახედიდან, თვითშეფასება უშუალო კავშირში არის თავდაჯერებულობასთან და თვითკმარობასთან. Ხო? Და მე მინდა შემოგთავაზოთ ტექნიკა, რომელიც არამხოლოდ თვითშეფასების ამაღლება, არამედ თავდაჯერებულობა მოაქვს, ну, როგორც ლოგიკური შედეგი, ხო? Და ასევე თვითკმარს ხდის ადამიანს. Ну, ყოველ შემთხვევაში, ახლა ერთხელ გააკეთებთ და მორჩა, არ ვიცი, გასხივოსნებული გახდები თქო ამას, არ დაგპირდებით, ტყუილი იქნება ეს და თუ ვინმე გპირდებათ, იცოდეთ წინასწარ რომ ტყუილია, მაგრამ არის ძალიან კარგი ტექნიკა იმისათვის, რომ დაიწყოთ ამ მიზნისკენ სიარული, რომ აითვისოთ ეს გზა და გაიუმჯობესოთ ბევრი რამ თქვენს ცხოვრებაში. სპეციალურად ჩავწერე ეს ტექნიკა, მინდა რომ იყოს აი მაქსიმალურად იოლი, მოკლე, ადვილად გასაკეთებელი და ბევრი ადამიანისათვის ხელმისაწვდომი. შესაბამისად, მომდევნო ორი დღე იქნება ეს ტექნიკა სამლარად ხელმისაწვდომი. Სამილარი ისეთი თანხაა, რომ, ну, არ ვიცი, ჩემი აზრით ყველას ხელეწიფება და გარანტიას მოგცემთ, რომ თუ კი თქვენ ორი კვირის განმავლობაში ყოველ დღე ამ ტექნიკით იმუშავებთ, თქვენი არამხოლოდ თვითშეფასება გაიზრდება, არამედ საკუთარი თავის მიმღებლობაც, თავდაჯერებულობაც, როგორც ვთქვი, და უფრო ენერგიულები, ხალისიანები გახდებით და უფრო პოზიტიური და ოპტიმისტური განწყობა გექნებათ. დაგაინტრიგეთ, ხომ? სცადეთ, მოდი. ესე იგი, მოგწერეთ, რეკვიზიტებს მოგაწოდებთ, რომ შეიძინოთ ვიმეორებ სულ სამლარად, მხოლოდ აი ეს სამი დღე, დღეს და მომდევნო ორი დღე იქნება აქცია ძალაში და გააზიარეთ, ჩემი თხოვნაა რომ გააზიაროთ ეს ვიდეო.